ოკუპირებულ სოფელ არცევის მოსახლეობა ცხინვალის რეჟიმის მმართველობას აპროტესტებს. თბილისში კი მთავრობის წევრი მცოცავი ოკუპაციის არსებობას უარყოფს. სულ რამდენიმე დღის წინ არცეველებმა ცხინვალის ცენტრში საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი უკვე 5 წელია ოფიციალური თბილისის კონტროლირება ტერიტორიაზე ვერ გადმოდიან და ცხინვალისგან პრობლემის მოგვარებას მოითხოვენ. დედაქალაქიდან კი ამ დროს ისმის განცხადება, რომ მცოცავი ოკუპაცია არ არსებობს. ჯანდაცვის მინისტრმა მთავრობის ხდომის შემდეგ ამ პროცესს საზღვრების და ფარგლების დადგენა უწოდა და პასუხისგებლობა კლავს საქართველოს წინა ხელისუფლებას დააკისრა. ჩვენი ჟურნალისტი დავით კაკულია იმყოფებოდა დღეს კონფლიქტის ზონის მიმდებარე სოფელში. დათო, რა ვითარება არცევში, რას მოითხოვენ ადგილობრივები და რა განცხადებები გაგებთ თბილისში? Ეხბატა, როგორც ჩვენ აღნიშნე, ჯანდაცვის მინისტრმა საკმაოდ სკანდალური განცხადება გააკეთა ოკუპაციასთან დაკავშირებით და ფაქტიურად დავით სერგენკომ თქვა, რომ ოკუპაცია, რუსული ოკუპაცია ქვეყანაში არ არსებობს. იმისთვის, რომ ჩვენ გვეჩვენებინა კონტრასტი ბიძინა ივანიშვილთან ერთ-ერთ ყველაზე მეტად დაახლოებულ მინისტრის სიტყვებსა და იმაზე, თუ რა ხდება რეალურად იქ, ჩვენ ჩავედით სოფელ არცევთან. ეს არის სოფელი, რომელიც არის ოკუპირებული. გავესაუბრეთ იქ მყოფა ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც ყოველდღიურად უწევთ ცხოვრება რუსული ოკუპაციის ქვეშ. Საოკუპაციო რეჟიმმა სოფელ არცევის მოსახლეობის ნაწილი საბუთების გარეშე დატოვა. მოქალაქეები, რომლებსაც ქართული პასპორტები ჰქონდათ, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტები ჩამოართვეს და სანაცვლოდ ოსურ პასპორტებს დაპირდნენ, თუმცა უსაბუთოდ დატოვეს. მაუთუღლართების მიღმა დარჩენილმა მოქალაქეებმა პროტესტი ცხინვალში საოკუპაციო რეჟიმის მთავრობის შენობასთან გამართეს და დოკუმენტების გაცემა მოითხოვეს. ქართული პასპორტები ჩავაბარეთ, შევაგროვეთ ყველა აუცილებელი დოკუმენტი, ავიღეთ ბინადრობის მოწმობა და დავწერეთ განცხადება, რომ უარს ვამბობთ საქართველოს მოქალაქეობაზე. უკვე 4 წელზე მეტია ველოდებით ოსური პასპორტის აღებას. ასეთი 27 ადამიანი ვართ. 2012 წლამდე საოკუპაციო ხაზს მიღმა დარჩენილი მოსახლეობა საქართველოს მთავრობის კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლას გამშვები პუნქტების საშუალებით ახერხებდა. თუმცა 2012 წლის შემდეგ რეალობა შეიცვალა. ხალხი ცხინვალში გამართულ აქციაზე და ხურული საგუშაგოების აღდგენას და ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე მცხოვრებ ნათესავებთან მიმოსვლის უფლებას ითხოვდა. ამ ადგილას მოსვლას კი აკრძალულია სოფელ არცევსა და სოფელ ქვერს. აი ეს არხიყოფს. იქ მცხოვრებ ადამიანებს საკუთარ ნათესავებთან მოსვლა აღარ შეუძლიათ. უკვე 5 წელია მათთვის ეგრეთ წოდებული საზღვარი დაკეტილია. ეგრეთ წოდებულ საზღვარს 2012 წლის შემდეგ სოფელ ქვეშის მაცხოვრებლები იშვიათად უახლოვდებიან. ამბობენ, რომ საკუთარი ოჯახის წევრები და ნათესავები, რომლებიც სოფელ არცევში არიან, შესაძლოა წელიწადში ერთხელ შორიდან ნახონ. ისიც რუსმა სამხედროებმა თუ მისცეს უფლება, აღდგომა დღეს საერთო სასაფლაოზე ავიდნენ. ბიძაშვილები. რამდენი წელია, რაც არ გინახია? აი, რაც დაკეტეს მასაკეთი. მასაკეთი აღარავინ აღარ მინახია. როგორი სოფელი არ აღარც ვიცი ახლა. არ მოდიან, ახლოსაც არ უშვებენ, რომ დაიწყო. არ უშვებენ ახლა, რომ მიხვიდე აი სეტკასთან, აი ეგრევე, აი ქედანვე წაიყვანენ და იჭერენ და მიხვამთ. აი იმათაც, იმათაც იჭერენ? იმათაც არ უშვებენ. ეგ ეკლესიაში რომ მივიდე, აი იმასაც არ უშვებენ. ოჯახი არ არის ზმაურო, იქ ნათესავი არ ყავდეს. ყველა ისე ორს ქართველობა, ისე ერთი მეორეში ზმაურო, სულ ყველას ან დაყავ იქით, ან დედმა მშვილი ყავ. ჩემი და იქით არ გათხო. რამდენი ხანია, რაც არ გინახავთ და? რა ვიღებ, ვიღაცა თუ დაიღუპება გამოვლენ და მაგდურსთან ნახულობთ ერთმანეთს რა. აი ეგ ხვდები ხოლმე საზღვარზე. ხო, აქ სასაფლაოზე თუ შეუშვებენ ხოლმე, აქ აი მაგდურს. აი იქითაც უნდათ მოსახლეობას, მარა ამათნებაც ხო არ არის. ოკუპაციის პირობებში მყოფი არცევლებისა და ეგრეთ წოდებულ საზღვართან მყოფი ქვეშელების პრობლემის მოგვარება როგორც ჩანს შორეული პერსპექტივაა. დღეს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჯანდაცვის მინისტრმა საერთოდ უარყო, რომ ქვეყანაში რუსეთი მცოცავ ოკუპაციას სახორციელებს. მოსახლეობის პრობლემების მოგვარების ნაცვლად მთავრობა ტრადიციულ გადაბრალების რეჟიმში გადავიდა და თითი ისევ წინა ხელისუფლებისკენ გაიშვირა. ძალიან ხშირად სამწუხაროდ ამ ქმედებების აღწერისას გამოიყენება ტერმინი მცოცავი ოკუპაცია, რომელიც თავის საფუძვლით არ არის სწორი. ეს არანაირი მცოცავი და ეტაპობრივი არ არის, ეს არის სამწუხაროდ იმ ფარგლების, იმ საზღვრების დადგენა, რომელიც 2008 წელს ძალიან სამწუხაროდ ლეგიტიმაცია გაუკეთა მაშინდელმა მთავრობამ. არანაირი ახალ საზღვრებზე განმოწევა არ ხდება. ის შეზღუდვები, რომელიც არის გადაადგილებასთან მიმართებაში, ეს არის ძალიან მწვავე პრობლემა და ჩვენ ამ საკითხს მწვავედ დავაყენებთ ყველა საერთაშორისო ფორმატში, რომელიც არსებობს ამისათვის. სანამთავრობა მცოცავი ოკუპაციის არსებობას უარყოფს, მავთუხლართების აბლაბუდაში შუაგულ საქართველოს სულ უფრო მეტი ნაწილი ეხვევა.
Sopel Kueshi, mosahleba, ukega arhlesrom, uahles momolshi, matmitevze, rusii ocupante, bihnulevs gaulebin. Raz imas nishnosrom, teritoria viski de vertnatels, okupirebuli statusie kneba.